ძირითადი რაც გამოუშიგნენ მთელი აი ამ ამბებიდან ძირითადი საკვანძო არის დაკავშირებული იმასთან რომ სტრატეგიული გეგმა ამ ქვეყანაში ქვეყნის აყირავების ხელისუფლებაში დაბრუნების სტრატეგიული გეგმა არ არის მოხსნილი დღის წესრიგიდან ის უბრალოდ გადაინაცვლა ცოტა დროსა და სივრცეში იმიტომ ჩვენ ყველანი ვხედავთ რომ ნელ-ნელა ამის რესურსი, შიდა რესურსი, ხალხის მობილიზაციაზე და საერთო სარევოლუციო წინაპირობის შექმნაზე ქვეყანაში საუბარიც კი არ არის. შიდა რესურსი, პოლიტიკური რესურსი იმდენად მწირია, რომ ერთი ორჯერ ვიხუმრე კიდეც, რომ ერთადერთი გუნდი, ვინც შეიძლება შემდგომში ასაყვანიყავდეთ რუსთავოზე ტრიბუნაზე, უცხო ქვეყნის ზოგიერთი დიპლომატი გადარჩა, იმიტომ რომ ყველანაირი ხერხით, ხო, პოლიტიკური, არასამთავრობო, სამთავრობო თუ რაც იყო, ვერაფერმა ვერ გაჭრა. მაგრამ დავაკვირდეთ ახლა დღის წესრიგში, ტაქტიკურ ამოცანებში რა აქვთ ნომერ პირველ აკვიატებულ, აი ამ იდეა ფიქსად, ხო? ეს არის ბიძინა ივანიშვილის მიმართ სანქციების დაწესება, ეგრეთ წოდებული დეოლიგარქიზაცია და ასე შემდეგ. გავყვეთ ამ ხაზს. ეს არის იმდენად თვალში საჩინო აი მათი ამოცანა, რომელსაც ყველანაირი ხერხებით ცდილობენ, რომ მიაღწიონ ამას. ჩადიან რაღაც გაურკვეველი დელეგაციები, გაურკვეველ გადამდგარ ამერიკელ ჩინოვნიკებთან, მაკფოლთან და სხვებთან, რომლებიც თითქოს და მუშაობენ საქართველოსთან მიმართებაში რაღაც სასანქციო სიების შედგენაზე, ერთადერთი მიზნით. ბიძინა ივანიშვილი შეიყვანონ ამ საქციებში. Ცალკე ებრძვის მას, დე ფაქტო ებრძვის, ხო, შვეიცარიული საბანკო სისტემა, ცალკე ებრძვის მას უკრაინა, რომელიც ომში კი იმყოფება, მაგრამ ცალია იმისთვის, რომ ამ საკითხით იყოს დაინტერესებული და უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები. ეხლა რა ხდება? ავიღოთ აი ამ კონტექსტში იოსებ გოგაშვილის ფაქტორი. Ძალიან საინტერესო როლი შეიძლება შეესრულებინა მას აი ამ ყველაფერში. Სოსო გოგაშვილის, თქვათ, ბექგრაუნდს, მის წარსულს თუ მის ეგრეთ წოდებულ ჩეკისტურ გამოცდილებას თავი დავანებოთ. ფაქტი ჯიუტია. ის წარმოადგენს სტატუსს, ის წარმოადგენს ბრენდს. ის არის ქართული ოცნების ყოფილი ცნობადი სახე, ანუ ასოცირდება მოქმედ და არა წარსულ ხელისუფლებასთან, ხომ? კი ბატონო. დე ფაქტო ესეა. კი ბატონო. ის არის სპეცსამსახურების ყოფილი მეორე პირი, რომელიც ასევე წარმოადგენს რაღაც ბრენდს, ავტორიტეტს იმათთვის, ვინც სწორედ ამ ტიპის ადამიანებისგან ელოდებიან გახმოვანებას ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული აღქმების, რომელიც აუცილებლად უნდა მივიდეს, ასე ვთქვათ, რუსულ კვალამდე, უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის მხარეზე რაღაცა პარტნიორულ ურთიერთობამდე ვიღაცეებთან და ეს ყველაფერი უნდა გაახმოვანოს არა გია გაჩეჩილაძემ, არა დათო ქართველიშვილმა, ხომ? არამედ აი ამ ბრენდმა, ადამიანმა, რომელსაც აქვს სტატუსი. ეს ვერ შეიძლება იყოს ვერც ხატია დეკანოიძე, ვერც ვიღაც ხაბეიშვილი, რომლებიც მაინც ოპოზიციონერები არიან და მიკერძოებაში ჩაეთვლებათ, ხო? კი ბატონო. ამის მიერ გაჟღერებული ნებისმიერი ფეიკი, აღქმა იქნება აი როგორც დამაჯერებლობის ხარისხი, ხო, მისი ნალაპარაკების იქნება ძალიან მაღალი. იმათთვის, ვინც სწორედ მსგავს ინფორმაციას ელოდებიან საქართველოს ან ხელისუფლებასთან ასოცირებული ჩინოვნიკისაგან, ნუ ვერ მოინახა, ვთქვათ, მოქმედი, ეს არის გამორიცხული, მოინახა ამას წინდელი, ყოფილი, ხო? ოღონდ ეს უნდა გაკეთებულიყო არა საქართველოს ფარგლებში, ეს უნდა გაკეთებულიყო სადაც ნეიტრალურ ქვეყანაში, სადაც მას შესთავაზებდნენ, მათ შორის აი ამ მადლიერების кейსში შესთავაზებდნენ მას, მის ოჯახის წევრებს ნებისმიერ ქვეყანაში, თუკი ის ამას გააკეთებდა იმ პოლიტიკური ნიშნით დევნილი სტატუსს, რომელიც მისცემდა მას საშუალებას აი ამ რაღაცა გარდამავალი პერიოდი, სანამ აყირავდება საქართველო და სანამ დაბრუნდებიან მისი ახალი სიტუაციური მეკავშირეები და პარტნიორები ხელისუფლებაში, მისცემდა მას საშუალებას ამ ქვეყანაში დაბრუნების, რომელიღაცა რეპრესიული აპარატის სათავეში კვლავ დაბრუნებას და იმ თავისი ჩვეული ცხოვრების გაგრძელებას, ხომ? მაგრამ ამ ყველაფერს ჰქონდა მეორე მხარეც,
რომელზეც ალბათ სოსოგოგაშვილს არც არადოს უფიქრია, რომ როდესაც ის შეასრულებდა თავის მისიას, ხომ, ის იმდენად უხერხული მოწმე იქნებოდა აი ამ ადამიანებისთვის, ხო, რომლებიც საერთაშორისო პროექტს წარმოადგენენ და ისეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ სოფლიო გადაირია. Უდიდესი პრობლემების მქონე ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები, რომელსაც შემოდგომაზე უმძიმესი არჩევნები აქვს კონგრესის, რომ ყველამ მოიცალა იმისთვის, რომ აი ამ მეტნაკლებად მშვიდობიან წარმატებულ საქართველოზე გადატეხონ თავისი, რა ვიცი, კომპლექსები, თავისი წარუმატებლობა და ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც სიმბოლოა ამ ხელისუფლების, ამ ბოლო 9 წელიწადის, აი ამ სტაბილურობის, ხომ, ომის გარეშე საქართველოს არსებობის, აი ამ ბიძინა ივანიშვილს დაუწესონ აი სანქციები. ხო და ამიტომ ეს ყველაფერი სახიფათო თამაშთან იყო დაკავშირებული თვითონ სოსოგოგაშვილთან. რა ვიცი, მაგდენი უფიქრია საკუთარ თავზე, არ უფიქრია, მაგრამ მე შემექნა ესეთი შტაბეჭდილება, რომ მას ზუსტად ამისთვის ამზადებდნენ. ის უნდა ყოფილიყო ბოლო მიკროფონი, ბოლო მეგაფონი, მიმართული საერთაშორისო იმ პროექტის წევრებისათვის, რომლებიც ზიანდა აი ამ სანქციებს.